Hey Tech Squad, GDaneliabusiness არხზე ალბათ ბევრი ვიდეო გინახავთ, სადაც სხვადასხვა ბრენდების და დივაისების unboxing-ები, review-ები, შედარებები, ექსპერიმენტები ყოფილა. მათ შორის გამორჩეული რაოდენობით ნახავდით Samsung-ის სხვადასხვა დივაისების ვიდეოებს და შემიძლია თამამად ვთქვა, რომ მიუხედავად იმისა, რომ ვართ საქართველოში და არა ამერიკაში, ნებისმიერი Samsung-ის ახალი ინოვაცია თუ ტექნოლოგია ჩემს მაგიდაზე, აი აქ GDaneliabusiness არხზე უსწრაფესად ჩნდებოდა. ამისათვის, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მადლობა გეკუთვნით თქვენ, რომლებიც აკომენტარებთ, უყურებთ, ალაიქებთ და გულშემატკივრობთ ზოგადად GDaneliabusiness და რა თქმა უნდა, დიდი მადლობა ეკუთვნით Samsung-ს, რომელიც ოფიციალურად და ასე აქტიურად არის წარმოდგენილი საქართველოში. დღეს კი GDaneliabusiness წლის ბოლო ვიდეოში მინდა ჩემი სუბიექტური აზრით გამოვავლინო Samsung-ის წლის ნომინაციებში გამარჯვებულები და როგორც უკვე ხედავთ, ყველა ადგილზეა დაწყებული ბიუჯეტური სმარტფონებით, დამთავრებული ფლაგმანებით, ინოვაციური მიღწევებით და აქსესუარებით. მოკლედ, სანამ დავიწყებ, კიდევ ერთხელ ხაზი უნდა გავუსვა იმას, რომ დღეს ვსაუბრობთ მხოლოდ Samsung-ის ეკოსისტემის წევრებზე, Samsung-ის დივაისებზე და არ ვედრებით რაღაც გლობალურ ბაზარზე არსებულ სხვადასხვა დივაისებს. ასე რომ, დავიწყოთ. სანამ სმარტფონებზე გადავალთ, დავიწყოთ აქსესუარებით და რა უნდა გამოვავლინოთ პირველად ნომინაციაში გამარჯვებულად, თუ არა წლის ბადსი. და ნომინაციებში წარდგენილები არიან Galaxy Buds-ი, Galaxy Buds Plus-ი და რა თქმა უნდა, წლევანდელი წარმომადგენელი Buds ხაზისა, Buds Live-ი. როგორც ხედავთ და თუ ვიზუალურად ამ სამივე დივაისს დავაკვირდებით, ფუნქციონალს რო შევეშვათ, რომელშიც ძალიან დიდი სხვაობა არის, მივხვდებით, რომ ძალიან დიდი განვითარების ეტაპები გაიარა ამ ხაზმა, ამ აქსესუარმა და როგორც ხედავთ, იდეალურ შედეგამდე მივიდა, რასაც სახელად ეწოდება ამ ნომინაციის გამარჯვებული Buds Live-ი. მაშასე. ძალიან კარგი, მოკლედ სპეციფიკაციებზე საუბარით თავს არ შეგაწყენთ, მაგრამ თავარი ის არის, რომ არის ძალიან პატარა, ძალიან პრაქტიკული, ძალიან მოსახერხებელი, ხმის დახშობის ფუნქციით და ბევრი სხვა დამატებითი ფუნქციით კიდევ. გადავიდეთ შემდეგს. შემდეგ ნომინაციამდე, თუ გაინტერესებთ უფრო მეტი Buds Live-ზე, შეგიძლიათ ნახოთ GDaneliabusiness-ზე ვიდეო, სადაც შედარება არის 5 სხვადასხვა უსადენო ყურსასმენის და თქვენ თვითონ მიხვდეთ და დარწმუნდეთ მის შესაძლებლობებში. რაც შეეხება შემდეგ ნომინაციას, Samsung-ის წლის Smart საათი, მეგობრებო. ამ ნომინაციაში ვინ იქნებოდა გამარჯვებული თუ არა Galaxy Watch 3, თუმცა აქვე უნდა აღინიშნოს, რომ ჩვენს მაგიდაზე იმყოფება Galaxy Watch Active 2, რომელიც Watch 3-ის წინამორბედია და რომელიც საკმაოდ კონკურენტულია ჩემი აზრით დღესდღეობით. Samsung-ის Smart საათების ისტორიაში პირველად იყო მექანიკური რგოლით შექმნილი სერია. შემდეგ ეს ყველაფერი შეიცვალა და Watch Active 2-ის შემთხვევაში ყველაფერი ციფრული გახდა, როგორც ხედავთ, არანაირი მექანიკური რგოლი. თუმცა Samsung-მა რეალური შეგრძნებების დასაბრუნებლად ისევ განაახლა მექანიკური რგოლი და მაშასე Samsung Watch 3-ს თავისი მექანიკური რგოლით და ბევრი სხვადასხვა კარგი მონაცემით დღევანდელი ამ ნომინაციის გამარჯვებულად ვაცხადებ. რატომაც არა. თუ მეტი ინფორმაცია გაინტერესებთ კონკრეტულად Watch 3-ზე, აუცილებლად გადადით და ნახეთ სრული ვიდეო, რომელიც ძალიან ცოტა ხნის წინ დაიდო და ინფორმაციისთვის გეტყვით, რომ Watch 3-ის სერიაში გამოვიდა სულ 2 ზომის საათი, 51 მმ-იანი და 45 მმ-იანი, თუმცა ჩემი ფავორიტი გახლავთ აი ეს კონკრეტულად მისტიური ბრინჯაოს ფერის საათი. რაც შეეხება ნომინაციების მთავარ ნაწილს, ანუ სმარტფონებს, შესავალში ვიტყვი იმას, რომ Samsung-ი ცდილობს მაქსიმალურად მომხმარებლებზე მორგებული კონკრეტული მოდელები და სერიები გამოუშვას და ამიტომაც არის სწორედ რომ ერთდროულად რამდენიმე სერიის დაანონსება ხდება. ჩემს არხზე თითქმის ყველა სერიას და მოდელზე ვიდეოებს ნახავდით ალბათ, თუმცა დღეს მოდი დავიწყოთ ისევ და ისევ ბიუჯეტური წლის Samsung-ის ბიუჯეტური სმარტფონის ნომინაციაში გამარჯვებულით. და ეს გახლავთ, რა თქმა უნდა, A51, რომელიც არა მარტო Samsung-ის, არამედ გლობალურ მასშტაბზე სტატისტიკურად ყველაზე გაყიდვადი ბიუჯეტური მოდელია. A სერია მოიცავს რამდენიმე სმარტფონს სხვადასხვა სპეციფიკაციებით სხვადასხვა მომხმარებლებისთვის და სწორედ ამიტომ არის, რომ მათი ფასი მერყეობს 400-დან 1400 ლარამდე. ეს ნიშნავს იმას, რომ ყველა შეუძლია საკუთარ მოთხოვნებზე და საკუთარ შესაძლებლობებზე მორგებული სმარტფონი აარჩიოს და ამით იყოს ბედნიერი. რა თქმა უნდა, ამ მოდელებზე ვიდეოც არსებობს ცალკე და შეგიძლიათ გადახვიდეთ, ნახოთ. ეხლა კი შემდეგი ნომინაცია, ჩემი აზრით შეიძლება ამ წელს დაემატა ეს ნომინაცია ზოგადად რაღაცა სიტყვების მარაგს მსოფლიოში, ეს არის წლის საუკეთესო ბიუჯეტური ფლაგმანი. და დიახ, რა თქმა უნდა, ბიუჯეტური ფლაგმანი და ვინ იქნება ეს,
თუ არა Samsung Galaxy S20 Fan Edition-ი. სერია, რომელიც Samsung-მა მომხმარებლების მოთხოვნების და ფიდბექების შედეგად გამოუშვა და წელს დაანონსა და სერია, რომელიც გაცილებით ნაკლებ ფასად მელაპარაკება თან. გვთავაზობს ფლაგმანულ მონაცემებს. Fan Edition-ი წარმოდგენილია 4 ფერში: ლურჯი, ლავანდა, მწვანე და წითელი და რაც ყველაზე მთავარია, უკვე ბიუჯეტური სმარტფონი აღარ ნიშნავს რამენაირად ნაკლულ ან სუსტ ტელეფონს. რაც შეეხება Samsung-ის წლის ბიზნეს smartphones, რა თქმა უნდა, აქ მოვიაზრებ Note 20 Ultra-ს, რომელიც ჩემი აზრით ზუსტად რომ საქმიანი და ბიზნეს ტიპებისთვის არის შექმნილი. მისი ბრტყელი Super AMOLED ეკრანი, უკანა ხაოიანი ზედაპირი, რომ კარგად დავიჭიროთ და რა თქმა უნდა, უჟანგავი ფოლადისგან შემდგარი კარკასი ზუსტად ამას ამტკიცებს. ასევე რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ამ მოდელში, S Pen-ი, რომელიც ჩემი აზრით ზუსტად საქმიანი ადამიანებისთვის არის შექმნილი და რომელიც ძალიან ამარტივებს smartphone-ში ნავიგაციას, ინფორმაციის მოძებნას და დამუშავებას, ძალიან მნიშვნელოვანია. თუმცა თუ ესეც არ არის საკმარისი, შეგიძლიათ Dex mode-ზე გადაერთოთ და იმუშაოთ რამდენიც გინდათ. შემდეგი ნომინაცია, არც მეტი არც ნაკლები, Samsung-ის წლის gaming smartphone. ანუ smartphone, რომელიც ჩემი აზრით საუკეთესოა gaming-ში და რა თქმა უნდა, ეს გახლავთ Samsung Galaxy S20 Plus-ი. აქ ყველაზე მნიშვნელოვანი პროცესორია. შესაბამისად, S20 Plus-ი აღჭურვილია ზუსტად იგივე პროცესორით, რითაც აღჭურვილია S20 Ultra, ანუ 7 ნანომეტრიანი Exynos 990-ით, რაც ჩემი აზრით ძალიან კარგ გეიმინგ გამოცდილებას მოგცემს. ამ ყველაფერს ემატება 6.7 ინჩიანი Dynamic AMOLED ეკრანი, 4500 mAh ელემენტი და შეიძლება ითქვას, რომ ამ smartphones ყველაფერი აქვს იმისათვის, რომ mobile gamer-ი იყოს კმაყოფილი და ითამაშოს განუწყვეტლივ. Samsung-ის წლის საუკეთესო კამერა smartphone. აქ ალბათ ნომინაცია და გამარჯვებული ერთი და იგივეს ნიშნავს და რა თქმა უნდა, სწორად მიხვდით, ეს გახლავთ Samsung Galaxy S20 Ultra. სხვა თუ არაფერი ვიზუალურად მაინც თუ შეხედავთ, კამერის მოდულს დაინახავთ, რომ ყველაზე დიდი არის სხვა smartphone-ებთან შედარებით და ეს ყველაფერი ამაზე მეტყველებს. ბევრ ტექნიკურ დეტალზე რო არ ვისაუბრო, რამდენიმე ფაქტს მოვიყვან. 108 მეგაპიქსელი, 100x ჰიბრიდული ზუმი, smartphone-ების კამერების ისტორიაში პირველი 8K ვიდეო გადაღების შესაძლებლობა და 3D სიღრმის სენსორი. თუ სხვა დეტალებიც გაინტერესებთ, შეგიძლიათ გადახვიდეთ, ნახოთ ვიდეო, რომელიც სახურავზე ექსპერიმენტის სახით ჩავატარე და თითქმის ყველაფერზე მეტყველებს ამ smartphone-თან მიმართებაში. და მიუახლოვდით კულმინაციას. მაშასე, წლის ინოვაცია და ჩემთვის წლის საუკეთესო smartphone-ი კი, სწორია. Samsung Galaxy Z Fold 2 მეგობრებო. ვა, თან კამერა ჩაირთო. ეს ნომინაცია ჩემი აზრით Samsung-ის ეკოსისტემას საკმაოდ ცდება და unboxing-ებშიც მithქვამს. პირველ რიგში ვამაყობ, რომ ორივე მოდელი ამ სერიის ჩემს unboxing-ებშიც ყოფილა და გინახავთ GDaneliabusiness არხზე, ხოლო მან ხშირად აღნიშნავს ის, რომ ეს smartphone ცდება Samsung-ს და ეს არის ინოვაცია, რომელიც Samsung-მა ძალიან ხელმისაწვდომი გახადა ყოველდღიურ ცხოვრებაში ნებისმიერი მომხმარებლისთვის. შესაბამისად, Z Fold 2 ჩემი აზრით არის საუკეთესო smartphone, არა მარტო Samsung-ის, არამედ დიდ ბაზარზეც კი შეიძლება ითქვას და საკმაოდ ხარისხიანი ინოვაციური შესაძლებლობით და ფლაგმანული შესაძლებლობით ის იძლევა ძალიან მაგარ განსხვავებულ გამოცდილებას smartphone-თან ურთიერთობაში. შესაბამისად, წლის ინოვაციური და ყველაზე მაგარი smartphone ჩემი აზრით გახლავთ აი ეს smartphone Samsung Galaxy Z Fold 2, რომელიცაც ახლა ვიდეოს ვიღებ და კომენტარში ხმა არ გავიგო ამ თემასთან დაკავშირებით. გაფრთხილეთ. მოკლედ, მეგობრებო, გელოდებით კომენტარებში, დამიწეროთ, რამეს ხომ არ შეცვლიდით, რამეს ხომ არ დაამატებდით Samsung-ის ეკოსისტემის ფარგლებში, ან თუნდაც ახალ ნომინაციას ხო არ მომიგონებდით, ძალიან საინტერესოა და ველოდებით თქვენ შეფასებებს. ასევე, რა თქმა უნდა, გილოცავთ დამდეგ შობა ახალ წელს, გისურვებთ ძალიან წარმატებულ და თუნდაც ტექნოლოგიურად დატვირთულ მომავალ წელს, რატომაც არა. ასევე, ვინც Samsung-ის შეძენას აპირებთ, ან უკვე მომხმარებელი ხართ, ახალი smartphone-ის შერჩევისას აუცილებლად მიაქციეთ ჰოლოგრამას ყურადღება, რადგან არ მოტყუდეთ. ეხლა კი გავიქეცი, მოკლედ შამპანური მელოდება შუშხუნებს. თქვენ ძალიან დიდი მადლობა რომ უყურეთ ვიდეოს. გამოიწერეთ აუცილებლად GDaneliabusiness არხზე და 2021-ში GDaneliabusiness კიდევ უფრო განვითარდება. ძალიან დიდი მადლობა, მომავალ ვიდეომდე. დროებით.